მოგესალმებით, მეგობრებო. იმედი მაქვს, რომ ყველანი ძალიან კარგად გრძნობთ თავს. დღეს ესე ჩვეულებრივ ფორმაში ვარ, რადგან მინდა, რომ თქვენთან ერთად გავიკეთო ჩემი ყოველდღიური მეიქაპი. გადავწყვიტე, რომ წავიდე გამოფენაზე, რომელზეც ძალიან დიდი ხანი ვაპირებდი წასვლას, მაგრამ როგორც ხდება, ჩემს ცხოვრებაში დრო ვერასოდეს ვერ გამოვნახე. არ ვიცი თქვენთანაც ასახდება თუ არა, მაგრამ ყოველთვის თუ კი რაიმე ივენტზე ვარ დაპატიჟებული, ან თუნდაც ეს გამოფენა იყოს, ვიტყვი, რომ მოვდივარ. ყველას ვეტყვი, რომ რა თქმა უნდა მივალ, მაგრამ ზუსტად ის დღე, რომ გათენდება, რაღაც ისეთი მოხდება ჩემს ცხოვრებაში, რომ ვერსადაც ვერ მივდივარ და ესე შორიდან ვუყურებ ხოლმე ძალიან დიდი გულის ტკივილით. და დღეს ძალიან მიხარია, რომ მაქვს თავისუფალი დრო და მართლა შემიძლია გავაკეთო ის, რაც ბედნიერებას მომანიჭებს და იმ მიძინებულ ემოციებს ისე გააღვიძებ ჩემში, რაც ესე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩემთვის. ზოგადად გამოფენებზე სიარული უზომოდ მიყვარს, განსაკუთრებით როდესაც წარმოდგენილი არის ტილოზე ასახული ნახატები. ხატვა არის ჩემი ცხოვრების აუხდენელი ოცნება. ყოველთვის ვოცნებობდი, რომ ხატვა მესწავლა და ჩემი ის რაღაც სურათები, რაც გონებაში ჩნდებოდა ტილოზე საღებავების მეშვეობით, გამეცოცხლებინა, მაგრამ ეს ვერ შევძელი. ჩემთვის რაღაცებს უბრალოდ ის ჩხაპნი ხოლმე დღიურში. და მოკლედ, ყოველთვის როცა მაქვს საშუალება, რომ წავიდე და დავათვალიერო სხვა მხატვრების ნამუშევრები, ძალიან დიდი სიხარულით ვაკეთებ ამას. მოკლედ, დაუბრუნდეთ ახლა ჩვენს დღევანდელ სასაუბრო თემას. ყველა პროდუქტი, რასაც დღეს გამოვიყენებ, აი აქ არის, ნებისმიერ მათგანს გაგაცნობთ. მანამდე კი აუცილებლად დავსვენ, რომ მე მაქვს ცხიმიანი აკნესკენ მიდრეკილი კანი, რომელიც არის სუპერ სუპერ სენსიტიური და ასეთი კანის მოვლაც არის ძალიან ძალიან რთული, ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს ამ ხრივ, რადგან აკნე იყო ჩემი ცხოვრების ყველაზე დიდი პრობლემა, რომელიც უბრალოდ მეგონა, რომ ვერ მოვიშორებდი, მაგრამ ძალიან ბევრი კარგი პროდუქტი აღმოაჩინა, რომელიც დამეხმარა, რომ საბოლოო ჯამში ჩემი სახისკანი აი ასეთი ყოფილიყო, როგორსაც ახლა ხედავთ. რა თქმა უნდა, იდეალურად არ გამოიყურება, მაგრამ დამიჯერეთ იმ ბრძოლის შემდეგ, რაც მე გამოვიარე ჩემი კანის მოვლის გზის გავლით, ეს არის საუკეთესო იერი, რაც ჩემს კანს ჰქონია აკნეს შემდეგ. მოკლედ, ახლა პროდუქტები, რომლებიც გამოვიყენე იმისათვის, რომ კანი მაკიაჟისთვის მომემზადებინა. პირველი იყო სახის დაბანის და ტონერის წასმის შემდეგ Body Shop-ის ახალგაზრდობის წვეთები. ეს არის შრატი, რომელიც კანს თითქოს ჭიმავს კიდეც და ეხმარება, რომ დაცული იყოს გარემოს აგრესიული ფაქტორებისგან, გონი ესე ამბობენ ხოლმე. ერთ-ერთი საუკეთესო შრატია, რაც კი საქართველოში Body Shop-ის მაღაზიებში შემიძენია. ადრე ყოველთვის ბრიტანეთიდან ან ამერიკიდან ვიწერდი ხოლმე Body Shop-ის პროდუქციას, მაგრამ მას შემდეგ, რაც საქართველოში ფილიალი გახსნეს, საკმაოდ ხშირი სტუმარი ვარ მათ მაღაზიებში. უზომოდ მიყვარს ახალგაზრდობის წვეთები და Roots of Strength, აი ამ ხაზის ნაწარმი, რადგან ჩემი კანისთვის არის იდეალური. შემდეგ დამატენიანებელი კრემი, რომელიც გამოვიყენე, ეს არის მიზონის ლოკოკინის აღმდგენი კრემი. ეს კრემი მაქვს პირველად, დაახლოებით 2 კვირა, რაც მოвихმარ. ინტერნეტში იყო რაღაც სასწაული სურათები before and after effect-ზე და მოკლედ გადავწყვიტე, რომ ჩემი კანისთვისაც საკმაოდ კარგი იქნებოდა, რადგან აღადგენს კანის უჯრედებს და ეხმარება ასევე აკნესგან დატოვებული ნაწებურების გაქრობაში, ასე რომ ვნახოთ, რამდენად ეფექტური იქნება. ყოველ შემთხვევაში, როგორც ახლა ჩემი კანი გამოიყურება, ვფიქრობ, რომ ამის დამსახურებაც არის და უკმაყოფილო ნამდვილად არ ვარ. შემდეგ არის პრაიმერი. ყოველთვის მაინტერესებდა ხოლმე, რატომ ისვამდნენ კიდევ დამატენიანებელის შემდეგ სახეზე პრაიმერს, მაგრამ წლების წინ აღმოვაჩინე, რომ თურმე ეს ერთ-ერთი ის პროდუქტია, რომელიც აუცილებლად უნდა გქონდეს, რადგან მაშინაც კი როცა გგონია, რომ ტონალურის ან BB კრემის გამოყენების შემდეგ სახე დაიბანე და კანი სუფთა, სინამდვილეში ჩვენს ფორებში ძალიან ბევრი ჭუჭყი რჩება. ყოველდღე კი სახეს სკრაბითა და პილინგით ვერ დაიმუშავებ, რადგან გაიღიზიანებს სახის კანს, ამიტომ აუცილებელია პრაიმერი იმისათვის, რომ სახეს ერთგვარი იერი მიანიჭოს, კანის ტონი გაათანაბროს, სხვათა შორის ეს ძალიან კარგად ჯდება შემდეგ მაკიაჟზეც და ასევე დაიცვას ფორებიც. პრაიმერი, რომელსაც მე ვხმარობ, არის ჟორჟეტ კლინგერის
აი ასე გამოიყურება ეს ჩემმა დამაჩუქა, იცის რომ ამ ბრენდზე ვგიჟდები, ძალიან მიყვარს. მიუხედავად იმისა, რომ ახალი დაარსებულია და მაინც და მაინც პოპულარული ჯერჯერობით არ არის, იმდენად კარგი ნაწარმი აქვს, რომ ვფიქრობ ძალიან მალე მთელს მსოფლიოში ძალიან დიდი პოპულარობით ისარგებლებს. ახლა კი უშუალოდ გადავიდეთ უკვე მეიქაპის გაკეთებაზე. ამ შემთხვევაში მაქვს ეს ორი პროდუქტი, ეს არის მიზონის BB კრემი, არა მიზონის, არა მიშას BB კრემი, შემეშალა ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი პროდუქტი. ზუსტად 4 თვე არის, რაც მიშას BB კრემით სარგებლობ და არის იდეალური. ყოველ შემთხვევაში ყოველდღიური მეიქაპისთვის აქვს საოცარი ეფექტი და ასევე Body Shop-ის ესეთი თხევადი, თხელი ტონალური, რომელსაც აქვს საშუალო დაფარვა. ამ შემთხვევაში Body Shop-ს არ გამოვიყენებ, რადგან მაინც და მაინც ესეთი ეფექტი არ აქვს კანზე, აი მატი ეფექტი არ აქვს. ამ შემთხვევაში Miša's BB კრემი ბევრად უკეთესია, ამიტომ თქვენთან ერთად უბრალოდ დავიტან სახის კანზე. სპონჟი საბწუხაროდ გამიფუჭდა, აღარ მაქვს და მოკლედ სანამ სპონჟს შევიძენ, მანამდე ესეთი თებით მომიწევს, რომ BB კრემის სახეზე დავიტანო, თუმცა ამ BB კრემის ალბათ უნიკალური თვისება სწორედ ის არის, რომ თითებითაც იმდენად ადვილად ნაწილდება სახის კანზე, რომ ნამდვილად არანაირ სირთულეს არ წარმოადგენს. უზომოდ მომწონს ის ეფექტი, რომელიც ამ BB კრემს აქვს კანზე და ყველაზე მეტად მომწონს ის, რომ კანი არ კარგავს თავის ბუნებრიობას, ანუ აი შეხედეთ, საკმაოდ ბუნებრივია, უბრალოდ თითქოს ფერი შეუცვალა და გაათანაბრა, რაც ძალიან მომწონს, რადგან დღის განმავლობაში, როდესაც მზის სინათლეა, არ მომწონს მკვეთრი მაკიაჟი, როდესაც ტონალური სქელი ფენა არის კანზე და კანი ვერ სუნთქავს, ასეთი შეგრძნება მოგვს, თითქოს ვიგუდები და ჰაერი არ მყოფნის. მძიმე მაკიაჟი მიყვარს მხოლოდ საღამოთი, როდესაც მზე აღარ არის და შესაბამისად ეფექტიც ასეთ მაკიაჟს უფრო კარგი აქვს, ხოლო დღისით და ესეთი მსუბუქი ვიდი ბევრად უფრო უკეთესია. მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში. ბლაში, რომელსაც გამოვიყენებ, არის Body Shop-ის, აი ესეთი ძალიან კომფორტულია, შეგიძლია ჩანთაში ჩააგდო და ატარო ყველგან, სადაც წახვალ და საკმაოდ ისეთი ბუნებრივია დატანების დროსაც, თითებითაც ძალიან კარგად ნაწილდება და ესეთ ჯანსაღ ვარდისფერ ფერს აძლევს ჩვენს ლოყებს, ღაწვებს უფრო სწორად. აი ეს. ვფიქრობ, რომ ძალიან ბუნებრივი და კარგია. ეს არის ერთ-ერთი პროდუქტი, რომელსაც უკვე 6 წელია ფაქტობრივად, რაც ვიყენებ და ჩემი მაკიაჟის ჩანთის განუყრელი მეგობარია, ყოველთვის თან და მაქვს ერთი გადასმა და თითქოს გაცოცხლდი. რაღაც ისეთი ეფექტი აქვს. რა შეეხება კონსილერს, ზოგადად ხმარობ ესენსის კომუფლაჟი, ხო, კომუფლაჟი ქვია უბრალოდ. ახლა არ წავისვამ, რადგან ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგად გამოიყურება ჩემი თვალები. ხო, მგონი თვალის კრემზე დამავიწყდა, რომ მეთქვა, ეხლა გამახსენდა. თვალის კრემს, რასაც ვიყენებ, არის მაპილიმის C ვიტამინის დამატენიანებელი, ეს არის საოცრება, რაც კი ოდესმე მქონია თვალის გარშემო კანის დასატენიანებლად. ერთ-ერთი რაღაც სასწაული პროდუქტი არის, ერთი კვირა რაც ვიყენებ და უძილობის ეფექტი ფაქტობრივად საერთოდ გააქრო ჩემი თვალებიდან, თვალის გარშემო კანის ტონი გაათანაბრა, უფრო კაშკაშა კანი და ბევრად უფრო ისეთია გლუვი და სასიამოვნო, დატენიანებული 24 საათის განმავლობაში. ამიტომ თუ კი თვალის კრემი გინდათ ისეთი, რომელიც თვალის სიშავეებს გააქროს და ასევე უძილობის ეფექტსაც წაშლის,
ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო დამჯერად გამოცდილების ხარჯზე ვიცი. ახლა რაც შეეხება ბრონზერს, ეს არის აესთეტიკას sunset ბრონზერი, წარწერა წაშლილი აქვს, იმიტომ რომ უკვე ერთი წელიწადია რაც მაქვს, რამდენიმე დღეში ვადა მოეწურება და მომიწევს რომ დავემშვიდობო და ახალი შევიძინო. ეს არის ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი ბრონზერი, აი ამდენიღაა დარჩენილი მთელი დღის განმავლობაში ძლებს სახეზე და არის არაჩვეულებრივი. მაინც და მაინც ბევრს არ წავის, რომ უბრალოდ აი ეს ეფექტი რომ ჰქონდეს. იმდენს დავიტან სახეზე. ბავშვობიდან მიყვარს მაკიაჟის გაკეთება და და რო იკეთებდა ხოლმე, ყოველთვის ესე შორიდან უყურებდი და მეც მინდოდა რომ რაღაც თითები ჩამეყო მის მაკიაჟის ჩანთაში და რამდენიმე პროდუქტი დამეტესტა, მაგრამ პატარა რომ ვიყავი, დედა მიკძალავდა ხოლმე, ბავშვობისთვის არ შეიძლებაო, ამბობდა. დედა მძიმე მაკიაჟს არასდროს არ იკეთებდა, მხოლოდ თვალებს ჩაიხატავდა ხოლმე და ტუჩსაცხს წაისვამდა, ეს იყო მთელი მისი მაკიაჟი, მაგრამ ძალიან მომწონდა. ზოგადად ძალიან ბუნებრივი ადამიანია დედა ჩემი, ამ ხრივ არ უყვარს ზედმეტი მაკიაჟი. თუმცა მე გიჟდები მაკიაჟზე, უზამოდ მომწონს. რაც შეეხება თვალის ლაინერს, მაქვს ყავისფერი, აი ეს არის ალვერდეს ფირმის, რომელიც გერმანიიდან გამომიგზავნეს. ეს არის რივალის შავი. დღეს ვფიქრობ საერთოდ ლაინერი მინდა თუ არა რომ წავისვა და მოდი თავს შევიკავებ, იმიტომ რომ ქარია გარეთ და თუცრემლები წამომევი და თვალებიდან შემდეგ მთელ სახეზე წამოვა ეს ლაინერიც და არც თუ ისე კარგი შესახედი ვიქნები, ამიტომ თავს შევიკავებ. დადგა რისი დრო? ჰაილაითერის დრო და ვიყენებ ესენსის პალეტს, რომელიც რამდენიმე დღეს წინ შევიძინე PSP-ში. აი ესეთი სამი ფერის ჰაილაითერია, ყველაზე მეტად მომწონს აი ეს ფერი, ძალიან ძალიან ლამაზია. ჩემი ლაკიც გაფუჭდა, შილაკს აღარ ვიკეთებ, რადგან ფრჩხილები თითქმის ყველა თითზე დამტყდა და გადავწყვიტე რომ დავასვენო ფრჩხილი და უბრალოდ სახლში რაღაც პროცედურების შემდეგ მე თვითონ გადავისვი ეს ფერი და სამწუხაროდ უკვე ნახევარი გადავიდა. რაც შეეხება ამას, იგივე ფუნჩს გამოვიყენებ, რითიც ბრონზერი წავისვი, აი ესეთი ბუნებრივი ეფექტი აქვს ბრონზერსაც, მაინც და მაინც არ გავამუქე და უბრალოდ ამასაც აი ამ ფერს გადავინაწილებ აქ. ლამაზი ბზინვარე ეფექტი აქვს, არის ძალიან ძალიან პიგმენტური. ზოგადად ეს პალეტი ძალიან პიგმენტურია. ესენსის ბრენდის მაინც და მაინც დიდი მოყვარული არ ვარ, რადგან ვფიქრობ რომ მაინც და მაინც არ არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ბრენდი. უბრალოდ არის რამდენიმე პროდუქტი, რომელიც მართლა ძალიან მიყვარს ესენსის პროდუქტებიდან და შეიძლება ითქვას, რომ პუდრა სწორედ ასეთია. თუმცა ჰაილაითერებიდან ესენი ბევრად უფრო პიგმენტურია, ვიდრე ესენსის სხვა ჰაილაითერები. რა თქმა უნდა, ცხვირი არ უნდა დაგვავიწყდეს, ხომ და იკაშკაშოს. და აი აქ უბრალოდ წინა ხაზზე ნახეთ როგორი ბზინვარება შემატა. ესე წავისვა. თუ სურათების გადაღება გადავწყვიტე, რაშიც ეჭვმეპარება, რადგან ზუსტად ვიცი რომ ეხლა როდესაც თმებს გავიკეთებ და გარეთ გავალ ამ ქარში, უცებ არევდარებს ყველაფერს ჩემს გარეგნობაში და მაინც და მაინც არც სურათებში გამოვალ კარგად. ამასობაში ჩემი ყავა გაცივდა. თქვენი არ ვიცი, მაგრამ ყავა ჩემი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. ახლა რაც შეეხება თვალის ჩრდილებს, მაქვს Huda Beauty-ს ორი პალეტი, რომელიც უზამოდ მიყვარს. ზოგადად Huda Beauty-ს თვალის ჩრდილები არის ჩემი სისუსტე, უზამოდ მიყვარს და არასოდეს არ მენანება ფული იმისათვის, რომ ესენი ვიყიდო, შემიძლია მოვიკლო უამრავი რამ, მაგრამ თუ კი ვნახე რომ რომელიმე თვალის ჩრდილი გამოუშვა ახალი თუნდაც ამ ბრენდმა, ან რომელიმე არ დამიტესტავს, აუცილებლად გამოვიწერ და ვყიდულობ Sephora-დან ვიწერ ხოლმე თვალის ჩრდილებს. საქართველოში არ ვიცი Huda Beauty-ს პროდუქტი იშოვება თუ არა სამწუხაროდ. აი ეს ორი პალეტი მაქვს. არ მიყვარს თვალის დიდი ზომის ჩრდილების შეძენა, რადგან ისე გადის ის ვადა, რაც მოცემულია, რომ ფაქტობრივად მხოლოდ 3 თუ 4 ფერს ვიყენებ და დანარჩენი უბრალოდ შემდეგ
ესე ხრება ხოლმე და ნაგავში მიდის, ამიტომ გადავწყვიტე და გამოვიტანე დასკვნა, რომ პატარა ზომის პროდუქტების შეძენა ამ ხრივ ბევრად უფრო ეფექტურია, ესენიც უკვე დაახლოებით 6 თვეა რაც მაქვს და ჯერ კიდევ ფაქტობრივად ყველაფერი ისევ ისეთია, როგორიც იყო, მიუხედავად იმისა, რომ ყოველდღიურად ვიყენებ. იასამნის ფერი შეფერილობის აი ასეთი არის, ეს არის ამეთვისტო, ესეთი ბოდიშით ეს გარშემო. აი ესეთი ლამაზი ფერები აქვს, ყველაზე მეტად მიყვარს აი ეს ვარდისფერი და ასევე როგორც ბლაშს, ზოგჯერ მასაც ვიყენებ ხოლმე, როდესაც საღამოს მაკიაჟს ვიკეთებ, რადგან სუპერპიგმენტურია და ძალიან დიდხანს ძლებს, ნებისმიერ ბლაშს ჯობია. ხოლო ეს არის Top as Obsession. და აი ასე გამოიყურება. ეტყობა კიდეც, რომ ეს ფერები ყველაზე მეტად მომწონს. და შესაბამისად დღესაც სწორედ ამ ფერებს გამოვიყენებ იმისათვის, რომ მაკიაჟი გავიკეთო თვალებზე, ოღონდ ძალიან ძალიან მსუბუქა, თავიღებ ესეთ პატარა ფუნჯს, აღარ მახსოვს, ნაკრები შევიძინე ფუნჯების და იქ ამოვიდა ეს ფუნჯიც და ეს გადარჩა მხოლოდ, დანარჩენი ნელ-ნელა ჩაბარდა წარსულს და ალბათ ესეც მალე ჩაბარდება. ავიღებ აი ამ ფერს და უბრალოდ აი აქ ვალის კუთხეებში ესე გადავინაწილებ. რომ უბრალოდ რაღაც ის ეფექტი მისცეს გამოხედვას. რადგან როგორც უკვე ვთქვი, დღის მაკიაჟზე არ მიყვარს. როდესაც ძალიან გადატვირთული არის სახე, თვალები. დღისით ბუნებრიობა არის ალბათ ყველაზე, ყველაზე ლამაზი. ასევე მაღლიდანაც რაღაც პატარა კონტურივით გავიკეთებ, რომ გამოხედვა უფრო დააფიქსიროს და ლამაზი იყოს. შემდეგ თითების მეშვეობით უბრალოდ გადავანაწილებ ისე, რომ თელს თვალზე გადანაწილდეს და რაღაც ერთიანი ეფექტი მისცეს. ფიქრობ, ძალიან ლამაზია. პირველად ხდება, რომ მაკიაჟს ვიკეთებ კამერასთან, ამიტომ თუ იდეალური არ გამოვა, იმედი მაქვს, რომ არ დამძრახავთ. ზოგადად კამერასთან მაკიაჟი აქამდე არასოდეს არ გამიკეთებია და ეხლა საკუთარი თავის თვითონაც მიყვირს, რადგან ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგად ვართმევ თავს. მეტ ფერს აქედან დღისით არ გამოვიყენებ, უბრალოდ ისევ ავიღებ ესენსის ჰაილაითერების პალეტს და აი აქ ქუთუთოებზე წავისვამ, რომელი ფერი წავისვამ, მოდი იყოს აი ეს და თითით. როგორი პიგმენტურია ხო ხედავთ? და თითქოს გააცოცხლა თვალი, ანუ ძალიან ლამაზია. აი ასე ბუნებრივად გამოიყურება ჩემი თვალები. მაინც და მაინც არც ბევრი პროდუქტი გამომიყენებია. და ეხლა რაც შეეხება თვალის ტუშს. მქონდა Too Faced-ის Better Than Sex და ასევე რა ერქვა იმ ბრენდს, სახელი აღარ მახსოვს, საკმაოდ კარგი ტუში იყო, მაგრამ დავკარგე. და მოკლედ ახლა ერთადერთი რაც მაქვს არის ესენსის აი ეს ტუში, რომელიც არც თუ ისე ცუდია სხვათა შორის და მაინც და მაინც არც ითხაპნება, თუმცა იდეალურია, თქო ნამდვილად ვერ ვიტყვი, მაგრამ ტუშს ვისვამ მხოლოდ ბოლოებში, რომ უბრალოდ აი ეს ეფექტი მისცეს თვალს, რომ გაიღვიძე და თვალები გახელილია. მე ეს განმავლობაში ყოველთვის მეძინება, რადგან როდესაც ღამე წიგნს ვკითხულობ ან რომელიმე ჩემს ნაწარმოებზე ვმუშაობ, ყოველთვის გვიანობამდე შევყვები ხოლმე და შემდეგ მეორე დღეს მთელი დღე დახუჭული თვალებით დავდივარ. ან უბრალოდ შეხედულება მაქვს ისეთი, თითქოს თვალები გახელილი მაქვს, მაგრამ ძინავს და უბრალოდ ბოლოებში ვისვავ ტუშს. აი ასე. რა კარგია, ისე წავისვი კამერასთან, რომ არაფერი გამითხაპნია და გამომითხაპნია. ეხა დაბლა. აი ესე. ფიქრობ, ლამაზია.
სარკესთან უფრო თამამათვის ვამ ხოლმე, რადგან არ მეშინია შეცდომების, მაგრამ აქ ახლა კამერასთან არ მინდა რომ შევრცხვე. ხო, ერთ-ერთი ლაინერი, რომელიც დამავიწყდა რომ მენახებინა, ეს არის კოსმიკის, არა რა კოსმიკის, რივალის კოსმიკ. ესე ქვია შემეშალა სახელი, რადგან სულ სამჯერ გამოვიყენე ჯერ, ესეც გამომიგზავნეს საჩუქრად და უზომოდ მომწონს. რივალის ბრენდისგან ძალიან ხშირად ვიყენებ სახის ნიღბებს, რადგან ძალიან კარგად ჯდება ჩემს კანზე, ეფექტი ძალიან კარგი აქვს, კარგად ასუფთავებს და მოკლედ ეს არის ლაინერი, რომელსაც აქვს ესეთი მეტალიკ ეფექტი და არის ესეთი ლამაზი ფერი, თითქოს არც ვარდისფერია, არც იასამნისფერია და არც ყავისფერი და ეხლა ვფიქრობ წავისვა თუ არ მინდა, მოდი არ მინდა, რადგან ზედმეტად გადატვირთავს მაკიაჟს და არ მინდა თან რომ შემეშალოს მაგის სურვილიც არ მინდა. ახლა რაც შეეხება პუდრს, როგორც უკვე თქვი, ესენსის პუდრი უზომოდ მომწონს და სულ რომ არაფერი არ მესვას სახეზე, ეს არის ის პროდუქტი, რომელიც ძალიან კარგად ნიღბავს პატარა გაღიზიანებას და თავისუფლად შეგიძლიათ რომ თუ სახლიდან გადიხართ და კანი მაინც და მაინც იდეალურ ფორმაში არ არის, უბრალოდ ეს პუდრი გადაისვათ. რაც შემეხება მე, გამომდინარე იქიდან, რომ ჩემი კანი ძალიან მალე ისევ ცხიმიანდება და ფაქტობრივად მაკიაჟი რამდენიმე საათში აორთქლდება ხოლმე, იმისათვის რომ აი აქ ეს ცხიმიანობის კვალი დავფარო, უბრალოდ მანდ გამოვიყენებ იგივე ფუნჯით. ვიცი რომ არ შეიძლება ერთი და იგივე ფუნჯის გამოყენება, მაგრამ მაინც ამ ფუნჯს ვიყენებ, რადგან ყველაზე უფრო მეტად ამას ამისის მომწონს, როგორც გადააქვს გადაანაწილებს ხოლმე პროდუქტს სახეზე უფრო სწორად. აი ასე, უცებ რაღაც მატი ეფექტი მისცა და შუბლზე აუცილებლად. აკაც. მგონი ცუდი ნამდვილად არ არის, ყოველ შემთხვევაში დღისით ამაზე მძიმე ალბათ საჭირო ნამდვილად არაფერი არ არის. კიდევ განახებთ ჩემი ბლაშების ერთ პალეტს, რომელიც 7 თვეა რაც მაქვს, ეს არის Sephora's ბლაშების პალეტი, Face палет, ასე ქვია მგონი. ამ ეს ღირდა ზუსტად $10-მდე მგონი, თუ $7-მდე, ზუსტად აღარ მახსოვს, მაგრამ აი ესეთი 6 ფერი აქვს, ესენი არის ჰაილაითერები, მაღლა რაც არის. ყველაზე მეტად ამ ფერს ვიყენებდი და ეტყობა კიდეც. ესენი არის ბლაშები დაბლა. ვერ ვიტყვი რომ ძალიან დიდ ხანს ძლებს სახეზე, ამიტომ არ წავისვი დღეს და ისევ ბოდიშოპის ბლაში დავიტანე, რადგან ფაქტობრივად 2 საათი არის ამათივა და როგორც კი წაისვამ 2 საათის შემდეგ ბაი-ბაი, ქრება უკვალოდ. თან როდესაც ნიღაბს იკეთებ ხომ საერთოდ ნიღაბის აშინელებაა, მაგრამ სამწუხაროდ ასეთ რეალობაში გვიწევს ყოფნა. ეხლა ტუჩსაც ხები. მაქვს რამდენიმე ამასობაში ჩემი თუთი ყუშიც ამღერდა. ეს არის Fenty Beauty's Juicy Satin Lipstick, რომელიც უზამოდ მიყვარს. Huda Beauty, არ მახსოვს სახელი რა ქვია, ერთი წუთით. აი ასეთია. მაგრამ ეს დღის რამდენად არის, არ ვიცი, იმიტომ რომ დღისით არასოდეს არ გამომიყენებია ეს ტუჩსაცხი, ყოველთვის საღამოს ვისვამ ხოლმე, უფრო ეფექტურია თან რომ ბზინავს ღამის შუქზე, ძალიან ლამაზია და Huda Beauty-ს აი ესეთი მეორე ფერიც, რომელიც უზომოდ მომწონს და ძალიან ლამაზია, ასევე სუპერ პიგმენტურია და ამასაც საღამოს მაკიაჟის გაკეთების დროს ვიყენებ ხოლმე. მაქვს ასევე Kat Von D-ის აი ესეთი glow ეფექტის მქონე ტუჩსაცხი, ესეთი ხასხასა წითელი, რომელიც ულამაზესია, ოღონდ ამასაც საღამოს მაკიაჟის გაკეთების დროს ვიყენებ. შემდეგ არის ჩემი glossები, რომელიც არის Fatma Grass Labs, აი ამ ბრენდისგან, ძალიან ცოტაღა არის დარჩენილი, მთლიანი ნაკრები მაჩუქეს და ეს არის ჩემი უსაყვარლესი glossები, რომლებიც უზომოდ მიყვარს და ესენი რომ დამემთავრდება, არ ვიცი რა მოშველება, რადგან ეს არის ის ბრენდი, რომლის ტუჩსაცხები ალბათ ყველაზე უფრო კარგია, რაც კი ოდესმე მქონია, თავისი ხარისხით, შემადგენლობით და ეფექტით, სხვათა შორის ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ინარჩუნებს თავის მდგრადობას. შემდეგი ტუჩსაცხი არის მატი ეფექტი, ეს არის L'Oréal-ის
L'Oréal-ის ტონალურებს არასოდეს არ ხმარობ და ზოგადად L'Oréal-ის პროდუქციას, რადგან საკმაოდ დიდ გაღიზიანებას იწვევს ჩემი სახისკანზე, თუმცა ტუჩსაცხი არის იდეალური. შეიძლება დღეს ესეც წავისვა, ფაქტობრივად მთელი დღის განმავლობაში ინარჩუნებს მდგრადობას, უბრალოდ რამდენიმე საათის შემდეგ თითქოს იბზარება ტუჩები, ესეთი ეფექტი აქვს ხოლმე და ასევე არის Estée Lauder-ის ესეთი ყავისფერი ტუჩსაცხი, რომელიც ჩემი უსაყვარლესი ტუჩსაცხია და ვფიქრობ, რომ სწორედ ამას წავისვამ. ესეთი ბუნებრივი ფერი აქვს და არის ძალიან ძალიან ლამაზი და რაც მთავარია, საკმაოდ დიდხანს ძლებს. ვფიქრობ, რომ ძალიან ლამაზად დაჯდა ამ ძალიან ბუნებრივ მეიკაპზე და მოკლედ აი ასეთი არის ჩემი დღევანდელი მეიკაპი. ახლა უნდა გავიკეთო თმები, გამოვიცვალო ასევე სამოსიც. ძალიან მინდოდა რომ კაბა ჩამეცვა, ცოტა ესეთი შიფონის ფაშფაშა, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ ესეთ ამის ნამდვილად არ მოხდება და არამე უნდა შეცვალო. ზოგადად არ მიყვარს, როდესაც გეგმების შეცვლა მიწევს, რადგან ჩემთვის ხასიათი არის უმთავრესი, რის ხასიათზეც ვარ, მიყვარს, როდესაც ის სამოსი მაცვია, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ამინდი ყოველთვის ამის ფუფუნებას არ გვაძლევს. მოკლედ შემოძვირფასებო, ეს იყო ჩემი დღევანდელი ესეთი ნატურალური მეიკაპი ყოველდღიური. იმედი მაქვს, რომ სასიამოვნო საყურებელი იყო. მეიკაპის სპეციალისტი ნამდვილად არ ვარ, უბრალოდ ეს არის ის, რაც ბავშვობიდან მიყვარს. ძალიან მიყვარს, როდესაც მოვლილ და ლამაზ ქალს ხედავ. ვფიქრობ, რომ ყველა ქალი ლამაზია, უბრალოდ საჭიროა, რომ გამოვყოთ დრო და ვიზრუნოთ საკუთარ თავზე, ჩვენ სილამაზეზე. კიდევ ეს ბიბი კრემი რო ხელზე არ დამრჩეს, მაქვს ესეთი ჩემი სველი ტილო, რომელიც მადამ კოკოში შევიძინე და ესე გავისუფთავებ თითებს. ასევე უნდა გავიცილო ეს საშინელი მანიკური, რომელიც საერთოდ აღარ ვარგა, ლაქი უფრო სწორად, და ახლიდან გავალამაზო ჩემი ბრჩხილები. რაც შეეხება setting sprays, setting spray არ მაქვს, უბრალოდ მაქვს ავენეს მიცერალური წყალი, რომელიც არის super super კარგი, უზომოდ მიყვარს. ენით ვერ აღწე როგორ ამშვიდებს კანს და ატენიანებს, ასე რომ ეს არის და მორჩა. შეგიძლიათ თუ კი გაქვთ ჩანთაში ჩააგდოთ და 24 საათის განმავლობაში როცა მოგინდებათ გამოიყენოთ, რადგან კანს აცოცხლებს, არბილებს, ატენიანებს და ისეთი შეგრძნება გაქვთ, თითქოს ეს არის რაც გაიღვიძეთ. მოკლედ მეგობრებო, იმედი მაქვს ეს ვიდეო საინტერესო იყო, ძალიან მიყვარხართ და დაგემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე. ნახვამდის.